ემო სადარ დაღვრი შენ სადარ ხრებ და შავი ყორა მინ გაგაკვიროს რამ გაგაკვირ ნადის გორალ ناشან გორალ შენ სისხლო ჩემო შენი ღვაწლია რამაც აქამდეც კი მოაღწია სვეტი ცხოვე ხანც დაარზია და ისიც რაც მტერც არუტაცნია შენ სისხლო ჩემო შენი დინება ვეფხის ყაოსით ხშირად მიძვნია სიტყვა რომელიც გეჩოთირება ცულობ გაშორო რაც ჩემი ძლია შენ სისხლო ჩემო სისხლო ხდიერო დაუცხრომელო და უცნაურო საბედნიეროდ საბედნიეროდ ჰაი ჰაი რომ კიდევ ხმაურობ ან დუყაფარო ტიპარი დარნო თათანო ბაგრატოვანთა ბანოვანის ტანო ტატან ბიჭოს ესეო დიდი კანთქალო მელანო ვაჟას არწი შოდას ვებხმოს მერანო ალასანო იორო აგერახლახან გარდაცულო გალაქტიონო ძმარაულო ვინო კახურო გამოსროლილო ხევსურეთით ლექსო ხალხი დიდო კოლხედო დიდო კართლო დიდო შამქო ვერ დამადუმო ვერ დამძალო თუნდაც ჩამქოლო ვერ შეაჩერებს ვერაფერი სიტყვას გაბედუს ქტები მასხია თქვენგვით ხოლო თქვენგვით რამე თუ სიამოდიოდა თვარე ჩადიოდა მამალი ყიოდა ყვამლი ადიოდა ვიღაცა ტიროდა ვიღაცა შიოდა ვიღაცა შიოდა ვიღაცა სიოდა და დრო გადიოდა ვითარცა ღვინო ქვევრიდან ხაპიდან დოქში დოქიდან ჯამში ქართული სისხლი ქართული სული ქართული სიტყვა ქართული გული გადადიოდა კაციდან კაცში გადადიოდა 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 და მოდიოდა და მოდიოდა და მოდიოდა და მოდიოდა ვითარცა მკვარი სადაც ცვამდნენ ამღრევდნენ უღმერთოდ ყვდნენ უულოდ ყვდნენ და მიუხედავად ამისა მაინც გამოიარა რუსთველის გული გამოიარა ლახტანგის გული გამოიარა თამარის გული გამოიარა სულხანის გული და დღეს შოთაის ნაკონისის და დღეს ლახტანგის ნაკონისის და დღეს სულხანის ნაკონისის ხლით ქალაქის ფართო ქუჩებში დადის ლეილა ვანდა მათია ანი ელისო გიორგი გივი დაე იარო იარონ, იარონ, ამინ.